შეხება მინისტერიალს, რომელიც საგზაო უსაფრთხოების საკითხებთან დაკავშირებით ჩვენდაში გამართა და რომელშიც მონაწილეობდით. საინტერესოა რა მიზნით იყავით თქვენ მიწვეული და რა მიზანს ემსახურებოდა ზოგადად ეს მინისტერიალი? მოგახსენებთ, დაახლოებით 10 წლის უკან პირველად გამოცხადა 10 წლეული საგზაო უსაფრთხოების მსოფლიო სამოქმედო გეგმა, რომელიც ითვალისწინებდა საგზაო შემთხვევების შემცირებას და დასახულიყო კონკრეტული მიზნები, თუმცა ეს მიზნები ბოლომდე ვერ იქნა შესრულებული, რადგან განვითარებულმა ქვეყნებმა მიაღწიეს იმ მაჩვენებელს, რაც დაგეგმილი იყო, პროცენტულად დაკლება საგზაო შემთხვევების, თუმცა განვითარება ქვეყნებში პირიქით გაიზარდა და ამიტომ ეს ბალანსი აირია და ვერ მოხდა. აუცილებელი გახდა მესამე საგზაო უსაფრთხოების მინისტერიალის ჩატარება, სადაც 80 ქვეყანა იღებდა მონაწილეობას, დაახლოებით 1400-მდე დელეგატი იყო და მინდა აღვნიშნო, რომ პირველად ანუ მესამე მინისტერიალზე მოხდა ოფიციალურად საქართველოს წარმომადგენლების მოწვევა. აქამდე ჩვენ უბრალოდ როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის სტატუსით ვიყავით ორივე მინისტერიალზე მიწვეული და ოღონდ ჩვენები არ მონაწილეობდნენ სამთავრობო უწყებებიდან და მესამე ხა ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენლები მონაწილეობდნენ. რაც შეეხება თვითონ მინისტერიალს, ეს დაახლოებით ორდღიანი იყო შეხვედრები, თუმცა მინისტერიალს მე მინდა ვთქვა, რომ აი წინ უძღო და მინისტერიალამდე ესე რომ ვთქვა აქტივობები, სადაც კონკრეტულად ძალიან ბევრი ტრენინგი იქნა დაგეგმილი, ძალიან ბევრი ქვეყნის ესე რომ ვთქვა საუკეთესო გამოცდილება იქნა გაზიარებული სხვადასხვა ორგანიზაციებისთვის. რა თქმა უნდა, ჩვენი ორგანიზაციაც ყველა ამ ღონისძიებას დაესწრო. რაც შეეხება თვითონ მინისტერიალს, საქართველოდან მხოლოდ თქვენ იყავით მიწვეული? საქართველოდან ვიყავით ჩვენი ორგანიზაცია, ასევე ჩვენი პარტნიორი ორგანიზაცია საქართველოს ალიანსი უსაფრთხოებისთვის იყო და ეკონომიკის სამინისტროს ორი წარმომადგენელი. და რაც შეეხება თვითონ მინისტერიალს, ეს იმიტომ ჩატარდა, რომ გლობალურ დონეზე როგორც ეპიდემია, ისე არის უკვე საგზაო უსაფრთხოება წარმომადგენელი, ანუ ეს არის ეპიდემია, რომელიც პრევენცია შესაძლებელია, უბრალოდ შესაძლებელია სახელმწიფოების მაქსიმალური ჩარევით. ზუსტად ამიტომ იყო ყველა სახელმწიფოს თითქმის უწყებები მოწვეული, რომ მათთვის ესე რომ ვთქვა თვალსაჩინო გამხდარიყო თუ რა პრობლემებს წინაშე დგანან ეს სათუის ქვეყნები და გზავნილები იყო, რა თქმა უნდა, პირველად ის, რომ უნდა მოხდეს საგზაო უსაფრთხოება. ეს არ არის მხოლოდ საპატრულო პოლიციისა და ერთი სამინისტროს საქმე, არამედ არის რაღაც კომპლექსური მიდგომის საგანი, ამიტომ მნიშვნელოვნად ჩათვალეს საგზაო უსაფრთხოების განათლების სისტემების დახვეწა. იყო რეკომენდაცია, რომ განათლების სისტემაში უნდა იყოს საგზაო უსაფრთხოების გაკვეთილები შემოტანილი, უნდა იწყებოდეს ბაღის ასაკიდან, როგორც თეორიული, ასევე ის პრაქტიკული გაკვეთილები მოსწავლეებისთვის, თუ როგორ უნდა გადაადგილდნენ გზებზე უსაფრთხოდ. ასევე იყო რეკომენდაციები სიჩქარის გადაჭარბებასთან დაკავშირებით, თუ რა თანამედროვე ტექნოლოგიები უნდა იქნას გამოყენებული, როგორ უნდა მოხდეს აღსრულების გაძლიერება და სხვა მრავალი საკითხი, რომელიც ფიქრობ ძალიან ესე რომ ვთქვათ კომპლექსურად იყო განხილული და რა თქმა უნდა შედგა სტოკჰოლმის დეკლარაცია, რომელიც რამდენიმე პუნქტს მოიცავს და ამ სტოკჰოლმის დეკლარაციას შეუერთდნენ ეს ქვეყნები და რახან ჩვენც ოფიციალურად მივიღეთ მონაწილეობა საქართველოს მხარემ და ჩვენ თარობი წარმოადგენლებმა, ფიქრობ, რომ უფრო მეტი ყურადღებით მოეკიდებიან ამ საკითხს და უფრო მეტი წინ გადადგმული ნაბიჯები იქნება საქართველოში. და რაც მინდა აღვნიშნო ის, რომ პირველ რიგში ყველაზე ისეთი მოწოდება იყო, რომ პოლიტიკოსებმა აიღონ თავიანთ თავზე ეს ყველაფერი და გადაწყვეტილებები მიიღონ მარტივად, ვინაიდან საგზაო უსაფრთხოების კანონმდებლობის დახვეწა იქნება თუ სხვა გადასადგმელი ნაბიჯები, როცა იგვიანებ გადაწყვეტილებას, ამ დაგვიანების პროცესში ძალიან ბევრი ადამიანი იღუპება ან განიცდის ესე რომ ვთქვა ტრავმატებს. ამიტომ მნიშვნელოვანია არ გავაჩეროთ ესეთი კანონპროექტები და მაქსიმალურად, ჩვენ არა გვაქვს, საქართველო პატარა ქვეყანაა და მითუმეტეს განვითარებადი და არა გვაქვს იმის საშუალება, რომ უბრალოდ დაველოდოთ რაღაც მოვლენებს, არამედ წინსწრებად უნდა გავაკეთოთ ნახტომები და მალები უნდა მივიღოთ და შევცვალოთ არსებული რეგულაციები და კანონები. ირაკლი, რა ფორმით მონაწილეობდით თქვენ ამ მინისტერიალში, საინტერესოა, თქვა გქონდათ მოხსენებით წარდგომის საშუალება თუ გააცანით ჩვენთან არსებული სტატისტიკა, რაც არის შემაშფოთებელი, 2019 წლის სტატისტიკა, 35000-მდე ეს ავტოსაგზაო შემთხვევა ფიქსირდება სამწუხაროდ. მოკლედ ის ორდღიანი მინისტერიალი, რაც იყო თვითონ საერთაშორისო შეხვედრა, ამაზე რა თქმა უნდა მხოლოდ შერჩეული მოხსენებლები გამოდიოდნენ. ეს გახლდათ საავტომობილო ფედერაციის პრეზიდენტი ჟან ტოტი, რომელიც არის თვითონ გაეროს, ესე რომ ვთქვათ, ელჩი არის საგზაო უსაფრთხოების და გაეროს აწვდის ინფორმაციას, რომ დღად განვითარების მიზნებში უკვე სატრანსპორტო ეს საგზაო უსაფრთხოების თემები და მწვანე ტრანსპორტი და ასე შემდგომ შეტანილი ყოფილიყო ესეთი მოხსენებლები. თუმცა რაც უძღოდა პრეღონიზებები, რა თქმა უნდა, ჩვენ პანელური დისკუსიები ჰქონდა და საქართველოზეც ვისაუბრეთ ჩვენს პარტნიორ ქვეყნებთან ერთად, ასევე განვიხილეთ
მათი მდგომარეობა თუ რას აკეთებენ და სადგანან ისინი საგზაო უსაფრთხოების კუთხით, ქონდა რა თქმა უნდა ამაზე დისკუსია, თუმცა მაინც მნიშვნელოვანი დღეები იყო, აი ზუსტად პირველი დღე მინისტერიალის, როცა ყველაზე დიდი პანელი იყო წარმოდგენილი და მთელი მსოფლიო ესწრებოდა და მთელმა მსოფლიომ ერთხმად დაუჭირა მხარი ამ დეკლარაციას, რომ ეს საჭიროა და გაეროს მომდენო 10 წელი 2030 წლამდე პირდაპირ მიზნად დაისახეს, რომ 2030 წლამდე 50%-ით შემცირდეს მსოფლიოში საგზაო შემთხვევები. დღესდღეობით ძალიან უცნაური არის, რომ ეს ვირუსი გვაშფოთებს და ეს სტატისტიკა არ გვაშფოთებს, რომელიც რა თქმა უნდა, ყოველდღიურად 5 ადამიანი ახლა ზუგდიდში მოხვდა შემთხვევა და 5 ადამიანი გარდაიცვალა, ხო? ანუ ყოველდღიურად კარგავთ ამ ადამიანებს და ნუ ვირუსი ერთია, მაგრამ ფაქტიურად ესეც ეპიდემია, ჩვეულებრივი, რომელსაც რომელიც შეიძლება პრევენცირებული იყოს ჩვენი თითოეული ადამიანის საქციელი, თუმცა ხედავთ რა სავალო მდგომარეობს წინაშე დგავა. დიახ, აი სახელმწიფო დონეზე მოხდება, როგორ ფიქრობთ, აი ვთქვათ, გზავნილების გათვალისწინება, რაც აი მინისტერიალზე გაიზარდა. დიდი იმედი მაქვს, რომ მოხდება, ვინაიდან ჩვენ პანელზეც ესწრებოდნენ ჩვენი წარმომადგენლები და მქონდა საუბრები და შეხვედრები ამასთან დაკავშირებით და დიდი ესე ვთქვათ, ენთუზიაზმით არის განწყობილები არიან, რომ რა გააკეთონ ძალიან ბევრი რაღაცა. უახლოეს მომავალში გეგმავთ მათთანაც შეხვედრას და კიდევ დეტალურად გავიაროთ ის საკითხები, რაც მინისტერიალზე იყო დაყენებული და ვისაუბროთ თუ რა შეგვიძლია და რა პერსპექტივა გაგვაჩნია საქართველოს ამ კუთხით და რა შეიძლება გამოვასწოროთ. რა თქმა უნდა, ჩვენს გვაქვს გარკვეული ამბიციები და ფიქრობთ ამ ერთობლივი მუშაობით რაღაც შედეგამდე მივიდეთ. დიახ, თუმცა მონაწილეობა უკვე ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი ფაქტორია. დიახ, მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა. დიახ.